გამო რომ ამ სოფელში და ამ სახლში ვაჟებშაულა ცხოვრობდა, ჩარგალი ამ ხარეში განსაკუთრებული მნიშვნელობის სოფელი იყო. 20-იან წლებში, როდესაც ლევარაზიკაშვილი აქ გადმოვიდა, შეუდგა ცხოვრებას როგორც ნებისმიერი აქ მცხოვრები, კომუნისტები ზვერავდნენ გარშემო და ზუსტად იცოდნენ, რომ მისი მშვიდობა და მისი მორიგება კომუნისტებთან იყო ძალიან მოჩვენებით. მარტო ლევანი არ ცხოვრობდა ამ სოფელში, ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა იყო მაშინ, ნიკო მაკალათია მუშაობდა, აქ იყო ვანო ხორნაული და ასე შემდეგ ბევრი ნიჭიერი და გამოჩენილი ახალგაზრდა. და მიხა ხელაშვილის ამ სოფელში შემოსვლა პრაქტიკულად იყო ის, რომ ის შემოვიდა საქართველოს ისტორიაში. ერთვა როცა ისინი მოდიოდნენ როგორც ათეისტები და რომლებსაც პირდაპირ სახელმწიფოებრივი მოვალეობა ჰქონდათ ეკლესიების დანგრევა ძარცვის, აი მიხა ხელაშვილი ერთ-ერთი ის იყო, ვინც ამას მერიტანდა, ეწინააღმდეგებოდა, მით უმეტეს რომ დავალებული ჰქონდა შემონახული დამძლის დაცვა. და აი, აი თვალწუნეს ის და ფაქტიურად ისე მოხდა, რომ აიძულეს, რომ გასულიყო ტყეში. ისე ვიყავ და დატუქსვილი და ისე ვიყავ დაშინებული, რომ ხმას ვერ ამოიღებდი. მაბიდა ჩემ მიმეტოდა, გაიგებს ვინმე და გიჭერენ და შენ უარეს დღეში ჩაგაგდებენ. რაღაუდა თქოს ადამიანმა იმასე ძნელი, რომ იცი, რომ შენი მშობლის ძვლების ამოყარეს საფლავიდან. აბა, მეტი რაღა უნდა გააკეთოს ადამიანმა?